Салоп Сан-Диего университетში ფაკულტეტზე ბიზნეს ადმინისტრაცია და კომუნიკაცია. იქნებოდი რომელა კალბუთელი, ალბათ ისე სპორტსმენი იქნებოდი. ძალიან მიყვარდა ბავშვობაში ჩოგბურთი და ფეხბურთი და სავარაუდო თამაში. ერთ-ერთი. საკუთარ თავში მომწონს თავდაჯერებულობა და ძალიან მეგობრული ვარ. ჩემი კუმირი კალბურთში კობი ბრაიანტი. კალბურთის გარდა ფეხბურთი უფრო და ჩოგბურთი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა და მქონდა ჩემი საკალბურთო მოედანი, სადაც ქვევით პირსარცხულზე სადაც ეგრე. ნიჭი რომელიც მინდა მქონდეს, მინდა ვიცოდე ხატვა ძალიან კარგად და რაც შეეხება საბუნებრივს, რა თქმა უნდა, ფენა. ჰობი თავისუფლად ძალიან მიყვარს კინოების ყურება. არასოდეს გავაკეთებ რავი სოციალურ ბორატებას. ნანო რავი ეგრე ანუ სან არ ნამდვილად უბრალოდ შეიძლება რამე გადაწყვეტილება მიიღო და სწორად მიიღო უბრალოდ შეიძლება ეს მაგისტრის არ ფსონა ძალიან პატარა ვიყავი მახსოვს 12 13 წლის მე და ჩემი მეგობარი ვიყავით ჩემთან სახლში და ის გოგონაც იყო და შუქჩა აკრავდა ხოლმე და მე ვაკაცებდი ხო სიყვარული როგორც ესე რაღაც ვირუსი რომ შეგიყაროს და რაღაც არ მჩერა ალბათ აი რაღაცის კომბინაცია ბევრი რამის და ძალიან ძლიერი გზნობაა ყველაზე ბედნიერი ვიყავი როცა ჩემი პატარა ძმა გაჩნდა 15-16 წლის ვიყავი და რაც შეეხება კარიერის მიმართ საქართველოს ნაკრებში რომ ვხდი ისეთ მოწყალობას მინდა ზირთა ესეთ ტიპი რომება რომ რასაც ფიქრობ სულ ვამბობ და რავი რაც საჭირო იყოს თქვენი ალბათ უკვე ვთქვი ყველაზე მეტად მომწონს შენ პროფესიაში ის რომ საქართველოს სახელი თამაშობ და წარმოადგენ შენ საქართველოს ევროპაში და ევროპის გარეთ სისული რავი ბევრია ცხოვრებაში ბევრი სისული გამიკეთებია მაგრამ ესეთი რომ რაღაც ძალიან დაამახსოვრდა მცხოვრებას ეგეთი არა საუკეთესო რაც მაგ რავი ისე თავდაჯერებულობა რა ყოველფერში მეხმარებოდა თუნდაც უნივერსიტეტში გამოცდებზე კალბურში ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტია გამიცდი რავი ეგრე ხარ რომ ის გამიცდი და ეგრე არა მაგრამ რავი არის პერიოდები როცა რაღაც განიცდი მაგრამ ესეთი ისე ამჯერა პირველი ნახვით შეყვარების საჭმელი ძალიან პრობლემა ჭამ ყველაფერს მითუმეტეს ამერიკაში როცა ვარ ძალიან მინატრება ქართული სამზარეულო რომ შემოვიდა 1-5-6 კილო ეგრე მომატებული მაქვს ფრაზას რომ ხშირად ვიყენებ ალბათ ისე ფრაზა არ ვიცი მას ძალიან ხშირად ვიძახი ლაპარაკდეს რავი შეიძლება შეიძლება რომ საქართველოს ნაკრები სანდი წარმატებას მიუღწევთ როგორც კალაბურში ისე ფეხბურთში ბოლოს ვიტირე ორი წლის წინ ამერიკაში როცა ძალიან მნიშვნელოვანი ბოლოსამდე ბურთი გამაზე და ძალიან მეწყნე იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იყო და მოგიმშაგო და ძალიან ემოციურად გამიცადე 16 წლის 17 წლის ვიყავი ევროპის ჩემპიონატზე ფეხის ტრავმა მივიღე და კალბურთი არ მითამაშია დაახლოებით 8 თვე მთავარი შეხვედრა ჩავთვლი რომელიც იყო წელს ზაფხულს წინა წელს ზაფხულს როდესაც ვეთამაშებოდი უნგრეთის ნაკრებს თო ძალიან განსხვავდი თამაში იყო უნდა მოგვეგო 15 ქულაზე მეტი რომ შანსი ქონდა პროზე გასვლის და ძმოვახერხე ძალიან ნერვიულობდი თამაშიც ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანია და პირადად მე ოჯახს ყველაფერზე წინ ვაყენებ და რავი ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემ ოჯახს რომ ყველაფერში გვერდში მიდგან და ძალიან დიდი ძალა ისევ თუ სპორტს დაუბრუნდებით ისევ ის მომენტი როცა ტრავმა მივიღე ანუ იყო როგორც ემოციური ტკივილი ასევე ფიზიკური და ძნელი იყო აი ესე არ ვარ ძალიან გახსნილი და ბევრი რამის მსხვენია მაგრამ აი არ მიყვარს სახალხოდ გამოსვლა აი public speaking არა ასე ეგეთი სახალხოდ მოკლე შორტს სახალხოდ ლაპარაკი არა რაღაც აი უცნაური ცეკვა არა ასე ეგეთი ჩემთვის ეხა დღესდღეობით რიანა მობილური საფულე საათი ძალიან ადრე მიწევს გაღვიძება ამიტომ რომ ამერიკაში ეგრე მივიჩი, იმიტომ რომ ვარდიშები დილის 7-ზე მეწყება და აქაც შემოვიდა საკმაოდ ადრე ვიწყებ დილას 7-ზე, როგისთვის უკვე მეღვიძება და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი პროდუქტიული უფრო დღე როცა ადრე იყვიძებ. ბავშვებიდან მოგონება ბევრია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს და მოგონება ბევრი მოგონება მაქვს ხეს კერძო ზუსტად როგორ გამიგახსენებ არის.
ჯორი ის არის რომ ჩემი ძმა როგორც არის 8 წლის და ძალიან ბევრს გონია რომ არის ჩემი შვილი და ახლა ვეუბნები ჩემი ძმაო გონიათ რომ რაღაცას ვიტყვი. Ara utan vakontrolebt khome chemtas da agarts sasmeli alkoholi ar miqvars da amito su iseo ra. Tas vakontrolebt. Depresia ravi am khondia. Mai mos tvorchavsult ro tsina tsels tselsats khonda beri trauma da ise rogorts როგორც მინდოდა სეზონი მოვე ჩაიარა და ცოტა დეპრესიაში ვიყავ იმის გამო რომ როგორც მე მინდოდა ისე არ გამოვიდა. მეშინია ამ ბოლო დროს არ ვიცი რა მომიდა, მაგრამ სიმაღლეს. არა ზოს ამ ქონია ექშიში და დღეს სახში მე 11-ს არ ვცხოვრობ. ძალიან ცოტა ის ფრთხილად ვარ ხოლმე და ისე გავთია. აი დრო დამიფასდა ყველაფერი ეს შრომა ბავშვებიდან მოყოლებული რაც დარბაზში გავატარე და უკვე რომ დამიფასდა ხალხმა დამიფასა უკვე მივხვდი რომ სტროფზე ვიდიქი. ხასიათი, რავი, კარგი, როგორც მეგობრები მეუნებიან, კარგი ხასიათი მაქვს, ცუდი არ მაქვს და ფიქრობ, რომ ყველა პოზიტიური უნდა იყოს. პროფესიული ჩავა, რავი. რავი. რა უნდა იყოს. თავისი. ჩემზე ამბობენ, რომ ყავს შვილი. ვერ ვიტან უსაფუძლო ჭორებს. ტანტია. ფილმი რავი, ბევრი Great Gatsby ძალიან მომწონს. ძალიან ბევრი ფილმი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ფილმების ყურება და ეგრე ეც ვერ გამოვყოფ. არაფერს რავი თუ არ მინდა, გადახდის გამო არაფერს არ გავაკეთებ. თორე გულით მინდოდეს და ყველაფერი. მაგას ვერ წარმოვიდგენ, ვითარ ქალად. არც მინდა წარმოვიდგე რა ქალად. წინა ცხოვრებაში იქნებოდი ისევ სპორტსმენი, ყვითელი არა, მაგრამ რამე ისეთი. ბურთელი, ჩობურთელი. აბა ესე მაღალი იქნებოდი იმედი. გავსტებიან თუ გაიგებენ. რა ვიცი, ესე საღია პიროვნებაა, არაფერი ისეთი არ მაქვს, სურიას ვაპარაკობ ჩემთან და ვინც არ მიცნობს, არ ვიცი რავი. გამიცანეთ. ვაფასე პირდაპირობას ადამიანში, რაც არ უნდა ცუდი იყოს სათქმელი, პირდაპირობას ძალიან დიდ ყურადღებას მოქცევ.